ჩვენი სტუმრებიც და ვინა ხერომებიც მხეროდნენ ესე კულისებს მიღმა. საეთერო დანაც ისმო და სიმღერის. კი, ყველა მღერის. ძალიან ძალიან კარგი ლებან. ну, არ ვიცი, ხამ სიმღერაზე რა შეგვიძლია რომ გავთავაზოთ ეს სიმღერა მართლა, ეს სიმღერა როგორც აი გონი თა გონი სიცოცხლემდე იყო ეს დაგეგმილი. ალბათ, ხო, აი არის რა სიმღერები რომლებიც არიან ჰიტები და აი ამას ქვია ჰიტი, რომელიც არის უკვდავი არაზდროს არაფერი ვერაფერი ვერ არის. ეს დაგძდეს კიდე აი ანამ ეხლა უკვე ხო, აი ეს მოიმარჯვა შენი ნახატი, ეს შენი ახალი ჰობია? არა, ეს არის რას წელი ცხოვრება მკვერდზე მომყვებოდა, მაგრამ ყველგან სულ ხატავდი, მაგრამ ამას ყურადღებას ვერ ვაქცევდი, თუ ამის დრო არისო არასოდეს. გაუცნობია. ანუ ხო, ანუ რას იშოს, მე სარწმუნოა, რომ ეს იყო მნიშვნელოვანი და სანამ არ მივხვდი იმას, ანუ მე უნდა პირველ თემურ ცხილაძესთან ერთად ყაზახეთში ვცხოვრობდით ერთ სახში, მუშაობდით ერთ ადგილას და ანუ რამოდენიმე თვე ერთად გავატარე. თემური ხო ხატვარია, აკადემია გამთავრებული. თემური უნდა მოვიკითხო დიდი სიყვარულით აქედან. სულ ქონდა საღებავები, იქაც ყაზახეთში იყო და ვუყურებ თემურის სახში ხო მივდივარ ხატავს. მაგრამ თემო მოდი ხე მე ხო და კი ბატონო. იქნებოდა არ ხატავს. აი, კარო, კემისება ზეთში არ მიცდი. აა, ხო, ზეთში. ხო და ზეთში ხაი. როგორც კი პირველად დავი, პირველივე თან მეუბნება ხო ამას ესე ანუ მასწავლა, ამეცადინა, მეც ხა კარგად მოусმინე და კარგი მოსწავლე აღმოჩნდი და ანუ რაღაცები რაღაც ხა ისე თვითონ მე ამას ხა რაღაც ისეთ ოფიციალურ სახეს არ ვაძლევდი, მაგრამ რასაც ხატავდი მე თბილისში მომქონდა, იმიტომ რომ მეთქი ვიმუშავე ვიშრომე და რატო გადავაგდო ხო? ამას გვია გამოსკიდა ისე რომ ამამბოშის თემურის რაწული მოძულს ახლა გეტყვი, ანუ შაშან წინ მომივიდა ეს იდეა რომ გავაკეთო გალაქტიკის სერია, უკვე ოფიციალურად ანუ სერია, რომელსაც დავხატა და დავშვა ბევრ ტილოებს. ყველას ვისაც ესკიზები მქონდა, რომელიც სიზმარში ვნახე, 30 ესკიზი, გადმოვიტანე ფურცელზე. ეს ხალხი ვისაც ნახე რას გეტყვი? რა მაგარია რომ სიზმარში ესეთ რაღაცა არა, ეს კი არ ნახე, ეს კი არ ნახე, ნახე ხატო მე არ ვიცი, ეს კი არ ნახე, ნახე ესკიზები, ანუ კონკრეტული ესკიზი, ის ესკიზი მე რა გამოვიდოდა არ ვიცოდი, რა თქმა უნდა. და ანუ ყველა მქონდა ჩამწერ დავშოთ ეს ჩემ მეგობარს, ეს დავშოთ გოროსკოპები დავალაგე, ეს ლომს, ეს შულდოსანს. კუპებს რა დაუხატე? კუპების რამოდენიმე მაქვს, ანუ ჯამში მეური. ჩვენ გვაინტერესებს. კი, კუპების ძალიან ამაზი გამოვიდა. აი, ხედავთ. ამიტომ ეს სერია დავიწყე, წელიწად ნახევარია ხატავ ამ სერიას, უკვე თითქმის ბოლოსკენ გავდივარ და ანუ ეხლა მალე მექნება პერსონალური გამოფენა. ვა, რა მაგარია. და არ გამოვტოვოთ ეგ ამბავი ჩვენ. და ეს ყველა არის გალაქტიკა, მაგრამ საინტერესო ისე რომ ყოველას ვისაც ხატავ ხო სხვადასხვა ენერგიები მოდის. და ანუ გამოვიდა რომ ჩემივე ნახატები გამოვიდა მრავალფეროვანი, ანუ და მაგას თუ ექცევ ყურადღება ის რომ მარტო ვიწროთ დავუშვათ გალაქტიკებში შიგნით რომ ბევრი სხვადასხვა მიმართულება და სხვადასხვა შეთავაზება გენაფერში და თუნდაც სიტუაციაში რაც ხდება თვითონ ტილოზე, ეს ანუ ჩემ მეზდამკვირვებელი ვარ. კი გამოვიდა, ხო ხდები? მე თუ ვთქვი, ვა, ეს ვთქვი როგორია. ანუ ეს არის გუშინ დამთავრებული, დავდე Facebook-ზე. სულ ახალი, ცოტა შრალიც არის ბოლომდე, კი. არა, არც. და ქვია გამოსხივება აქ წავიდა. გამოსხივება ქვია. ანუ ეს სერია, რომელიც როგორ ამხსნა განაწილებული. იმასაც რას დაუხატე ყოველას, ის ნახატები ხო არცერთი ჩემი არ არის. შესაბამისად მქონდა ესეთი იდეა, რომ გავიტანდი ამას გამოფენებზე, ვერ გავყიდიდი. ფაქტია თუ მე რომ დადიან გამოფენებს და ყიდია ნახატებს, ბოლოს აღარ რჩევათ ნახატები. მინდა რომ მოვატარო იმდენი, რაც შეიძლება მეტ ხალხმა ნახოს. ამას აქვს ის დატვირთვა, რომ ამას აქვს ენერგეტიკული დატვირთვა, ამას მოაქვს სიხარული და მოაქვს ის სულიერ ისეთი მდგომარეობა, რომელიც მინდა რომ რაც შეიძლება მეტმა ხალხმა ნახოს სხვადასხვა ქვეყნებში. თუ იქნება ამის შესაძლებლობა, თუ დამიძახებ, რა თქმა უნდა. ამიტომ ამის ისევ ემზადები, არც ერთი ტილო ჩემი არ არის, მაგრამ გავაკეთე X სერია ცალკე, რომლებსაც შემიძლია რომ გავყიდო. ანუ იმ ადამიანს, ვინც ახლა ჩემი მეგობარი არ არის და არც ესკიში მიუღია მონაწილეობა, იმასაც მივცეთ საშუალება, რომ თავში რაღაც სიმბოლურ თანხად იყიდოს. არ ვიცი ახლა 10000-ებს
და დიდთან ხელს, მაგრამ იმ თანხად რომელიც დავშეთ მე მიიღებს. და ანუ ამ X სერიაში შედის ესეც. ანუ ესეთი სერია მაქვს ძალკე, რომელიც სადღაც 15-მდე უკვე შევაგროვე და ის იმ გამოფენაზე რომელიც იქნება სხვა ყოველას ნახატები, ამ 15-მდე ნახატის ხო, რამდენიმე ნახატის ყიდვის საშუალებასაც ვაძლევ. Ну, იმედია რომ გავიგებთ გამოფენის ამას, არ გამოგვთქვა რაც ყველა თავი. აუცილებლად მე თვითონ ინტერესი მაქვს რომ ტელევიზიებს კონდეს ამისი გაშქვების საშუალება, თქო. მამაზია. ლევან, უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ხო, იმისთვის რომ ხარ. იმისთვის რომ შევიდან რომ გვაჩუქე ესეთი იმისო გვაოცე. თქვენ თქვენაზე ხახს იმის შევას უკვე რომ ეს ნახატი ნახოთ, ხო? რა თქმა უნდა. სიამოვნებით, ძალიან დიდი სიამოვნებით. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. წარმატება. რა ვიცი, ეს საქმე ძალიან მიყვარს და აქ უფრო წარმატება შენ. კაი, ამას ისე რა ქვია, არ გეუბნები რომ დაგვიტოვე და გვაჩუქე თქო, ვიცი, მხატვრების ამბავი, არაფერსაც არ დაგიტოვებენ და არ გაჩუქებენ. Ну, ცოტახანი იყოს, ოდინაც გახლავთ. Да, დაგიტოვებ, გაჩუქებ და ცალკე უნდა დაგიხატოთ. მაგაზე წენცეს თუ შევთანხმდებით. აჰა. ესეც მომწონს. ახლა შევდივალოკეთ. მადლობა. მადლობა, ლევან. კარგაძანდებ. აი, ასე ეს. გავაგზელოთ? გავაგზელოთ. გავაგზელოთ.